ჩვენ ახლა ვიმყოფებით კახეთის რეგიონში, თელავის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. ეს არის მდინარე სტორის ხეობა, რომელიც არის მდინარე ალაზნის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი და წყალუხვი შენაკადი, მარცხენა შენაკადი. ეს ხეობა გამოირჩევა თავისი ბიომრავალფეროვნებით და გარდა ბიომრავალფეროვნებისა და ეკოლოგიური ღირებულებისა, ამ ხეობას აქვს ტურისტული ღირებულება და ასევე ინფრასტრუქტურული ბატონობა. კერძოდ, ტურისტული ღირებულება, იმიტომ რომ აქ არის ერთადერთი აგადის ამ ხეობის სიგრძივ, ერთადერთი სამანქანე გზა თუშეთის დაცული ტერიტორიებისკენ და ყოველწლიურად, როდესაც თუშეთის დაცული ტერიტორიებზე დასვენების სეზონია, რამოდენიმე ათასი უცხოელი, ქართველი ტურისტი, ასევე ადგილობრივი მოსახლეობა ამ გზაზე გადაადგილდება. აქედან გამომდინარე, ეს გზა ბინძურდება. ეს არის კახელებისთვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საყვარელი და პოპულარული დასასვენებელი ადგილი. აქედან გამომდინარე, რომ არანაირი შესაბამის ინფრასტრუქტურა არ არის მოწყობილი, ხო? ეს ადგილები ბინძურდება, ხო, თქვენც ნახავდით, ნარჩენები ნაგავი არის, სულყელგანი მიემოფანტული და ჩვენ გვინდა აი ეს პრობლემა გამოვასწოროთ, გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, და რამოდენიმე ადგილას მოვაწყოთ შესაბამისი ინფრასტრუქტურა. დაბინძურების საკითხი ზოგადად საქართველოში პრობლემაა. ბევრი ხეობები, ბევრი ადგილები არის, სადაც ესე სტიქიურად ისვენებს ხალხი და აბინძურებს ტერიტორია. ამ თვალსაზრისით ორი მიმართულებით უნდა მიმდინარეობდეს და საქმიანობა. ერთი არის პრევენცია, როდესაც ვიღაცა რაღაცას აზიანებს ამ კუთხით და შესაბამისი ჯარიმები და სანქციები ადმინისტრაციულ ზონებში უნდა იყოს მიღებული და მეორე აუცილებელი გარემოსდაცვითი განათლება. და უნდა დაისვას აღნიშნული ტერიტორიის სტატუსის შესახებ, მიენიჭოს გარკვეული სტატუსი, ფუნქციონალ დანიშნულება მიენიჭოს და გაირკვეს რა დანიშნულების უნდა იყოს. შეიძლება დაირკვეს რეგიონალური პარკი ამ ტერიტორიას, სადაც მოეწყობა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, დაიგეგმება ბილიკები, აშენდება ელემენტების ინფრასტრუქტურის, ეს იქნება საპიკნიკი ადგილები, კარგად მოწყობილი, დაიდგმება სანავგეურნები, სადაც ნაგავს ჩაყრის მოსახლეობა და მეთვალყურეობა იქნება, გაიზრდება და შესაბამისი სახელმწიფო დაფინანსების ან თვითონ ორგანიზაციის დაფინანსების ხარჯზე გაიზრდება ისწრების რაოდენობა, რომელიც დაიცავენ ნავში უნებას. იმიტომ რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე დაახლოებით რამდენადაც 15000 ჰექტარია, ეს 15000 ერთი რეინჯერი, ერთი ისწრები მართავდა. ამიტომ უნდა გაიზარდოს მათი რაოდენობა, რომ თავისუფლად და კარგად იყოს ეს ტერიტორია დაცული.